წარმომადგენელი ფიქრია ჩიხრაძე, ლელოს ერთ-ერთი ლიდერი და სამგორის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი. მადლობა ქალბატონო ფიქრია გადაცემაში მონაწილეობისთვის და მინდა ორი თემა შემოგთავაზოთ დღეს. ერთი ძალიან აქტუალური ამ დღეებში რუსეთი და ქართული არჩევნები, რუსული ფული და ქართული არჩევნები, რაზეც თქვენ ჰქონდათ აშკარად რეაქცია, როდესაც დღეს გამართეთ ბრიფინგი და თქვით, რომ ლელოს ერთ-ერთი პირველი კანონი პროექტი იქნება ლუსტრაციის შესახებ კანონი პროექტი პარლამენტში მოხვედრის შემდეგ და მეორე თემა, რომ ქართულმა ოცნებამ დღეს ინიციატივა წამოაყენა, საკანონმდებლო ინიციატივა, რომელთაც ის ცდილობს ყველა დაარწმუნოს, რომ ის არ შეეცდება არჩევნების გაყალბებას და გამკაცრდება სასჯელი არჩევნების მანიპულაციის შემთხვევაში. თუმცა ოპოზიციამ არ ენდობა ოცნების გულწრფელობას და ამ ინიციატივას. მოკლედ ამ ორ თემაზე მინდა შემოგთავაზოთ დღეს საუბარი და პირველი ლუსტრაციის კანონი. თქვენ პოლიტიკაში ხართ 90-იანების დასაწყისიდან და ეს იყო პერიოდი, როდესაც მართლაც მნიშვნელოვანი და აქტუალური იყო ლუსტრაციის კანონის მიღება. მას შემდეგ ბევრმა წყალმა ჩაიარა. ვიცით ჩვენ, რომ არქივებზე წტომაც აღარ არის და ბევრი უბრალოდ ცოცხალიც აღარ არის იმ ადამიანებიდან, ვინც თავის დროზე შეიძლება და საინტერესო ყოფილიყო ვის ილუსტრირებაც. დღეს რა აზრი აქვს ლუსტრაციის კანონის მიღებას? მესმის, რომ კონტექსტი არის ის, რომ რუსეთი დღესაც ცდილობს ქართულ პოლიტიკაზე გავლენის მოხდენას ფულით თუ სხვადასხვა საშუალებებით, მაგრამ ლუსტრაციის კანონი აი ამას რანაირად დაეხმარება ამის გაშიფრას და აღმოფხვრას, თუ შეიძლება გვითხარით? გამარჯობა, მოგესალმებით, მიესალმები მაყურებელს. ჩვენ ლუსტრაციის კანონთან დაკავშირებით გვახსოვს მართლაც პერიპეტიები 90-იანი წლებიდან მოყოლებული. მაშინ პრაქტიკულად შეიძლება ითქვას უშედეგო ერთი ათეული თუ მეტი არა მცდელობა მაინც იყო ლუსტრაციის კანონის პროექტის კანონად ქცევისა, იდეის კანონად ქცევისა, მაგრამ სამწუხაროდ ეს მაშინ ვერ მოხერხდა. მაშინ იყო ძალიან აქტუალური, იმიტომ რომ ჩვენი ტიპის ქვეყნებმა ასეთი ნაბიჯები გადადგეს და სწორედ ანალოგიით კანონ პროექტები სხვადასხვა, ძალიან ბევრი მსჯელობა მიდიოდა, როგორი ტიპის უნდა ყოფილიყო, რამდენად შორს უნდა წასულიყო, ასე ვთქვათ, ამ კრძალავი მექანიზმები, თუ მხოლოდ ეს უმაღლესი თანამდებობის პირებს უნდა შეხებოდათ, ან საჯარო მომეტებული საჯარო გავლენის ტიპებს თუ ასე შემდგომ. მაგრამ სამწუხაროდ არ იქნა თავის დროზე მიღებული. მე რაღაცა პერიოდი მაშინ იდეა ის იყო, რომ საბჭოთა უშიშროებასთან მოთანამშრომლე ადამიანები გამოგვევლინა, იმიტომ რომ ისინი უკვე დამოუკიდებელი სახელმწიფოს არსებობას შეუქმნიდნენ საფრთხეს. საბოტაჟი შეიძლება მოეწყოთ ქვეყნის. ანუ გადმოყოლილი საბჭოთა უშიშროებიდან ადამიანები 30 წელია, ხო, დამოუკიდებლები ვართ და ქართულ უშიშროებასთან მოთანამშრომლე ადამიანების გამოვლენას რა აზრი აქვს და რა ეფექტი? მოგახსენებ თვითონ აი ამ იდეას წეგან, რაც დაიწყე დავასრულებ, რომ მე რაღაც პერიოდი საქართველოში ცოტა აქტუალობა დაკარგა ამ თემამ, იმიტომ რომ ბუნებრივად უშიშროების სამსახური, კონკრეტულად კონტრდაზვერვა, ყოველდღურად უნდა მუშაობდეს, ხო, რაღაცა ასეთი თემების გამოვლენაზე, გავლენის აგენტების გამოვლენაზე, მოთანამშრომლე ხალხის გამოვლენაზე და ასეთი. ძირითადად რუსეთზე ალაპარაკი, იმიტომ რომ ტრულ სახელმწიფოზე, თუმცა სპეცსამსახურის ინტერესია და ფარული, განსაკუთრებით პოლიტიკოსების ფარული ურთიერთობა რომელიმე სპეცსამსახურთან ყოველთვის პრობლემურია და რა თქმა უნდა ამის თაობაზე რეაგირება აუცილებელი და საჭიროა. მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა მომეტებულად რუსეთის საფრთხეს განვიხილავთ და მე თქვენ გახსოვთ 2008 წლის აგვისტოს ომის შემდგომ უკვე თავისუფლების ქარტიის ფარგლებში განიხილებოდა ეს საკითხი. 2011 წელს გარკვეული კანონპროექტი ამავე ფარგლებში იქნა მიღებული, მაგრამ ძირითადი აქცენტი მაინც გადავიდა საბჭოთა სიმბოლოების, საბჭოთა სიმბოლიკის გამოყენებაზე და ასე შემდგომ. არის კატეგორია ქვეყნებისა, ჩვენნაირი პოსტსაბჭოთა და პოსტსოციალისტური ქვეყნებისა, რომლებმაც სწორედ გვიან პერიოდში მიიღეს ლუსტრაციის კანონი და ლუსტრაციაში ჩადეს ცოტა განსხვავებული შინაარსი. ეს განსხვავებული შინაარსი არის ის, რომ ვთქვათ, რუსეთის რბილი ძალის მოქმედების თაობაზე ყველამ ვიცით, ხომ? არის ერთი პირდაპირი აგრესია, რომელიც საქართველოში განხორციელდა
და სხვა ქვეყნებში შესაძლოა პირდაპირი აგრესია არ განხორციელებულა, მაგრამ ეს კვალი შეიმჩნევა მათ შორის ისეთ ქვეყნებშიც კი, სადაც ასეთი კვალი არ უნდა იყოს. ამერიკაშიც კი ძალიან სერიოზული პრობლემა გააჩინა. მათი დაზვერვა ერთ-ერთ მთავარ პრობლემად აი მაგალითად ნოემბრის საპრეზიდენტო არჩევნებისთვის ამას ასახელებს. კი ბატონო, და წარმომადგენლობით ორგანოებში სერიოზული განხილვები მიდის და საგამოძიები კომისიები და ასე შემდგომ. ჩვენნაირ ქვეყანაში რა თქმა უნდა დღეს აღარ არის ლაპარაკი და ალბათ მართლაც აქტუალური არ არის. თავის დროზეც მე საერთოდ არანაირი სურვილი არ მქონდა, როცა ამ ლუსტრაციის კანონს უჭერდი მხარს, რომ საერთოდ მთელი არქივები ღია გამხდარიყო და ამას საზოგადოებაში კიდევ ძალიან სერიოზული ნებათაღელვა შემოეტანა და დაპირისპირებები და სიძულვილის ახალი ტალღა. მაგრამ თუ ადამიანები ასე ვთქვათ გამოთქვამდნენ სურვილს კონკრეტულ, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივ და პოლიტიკურ ასპარეზზე მაღალი თანამდებობის დაკავებისა, მაშინ სერიოზული რისკი ჩნდებოდა და მათი გაფრთხილება უნდა მომხდარიყო, ასეთი იყო ფორმულა, ასეთი იყო, ასე ვთქვათ, განზრახვა. დღეს არის, დღეს ჩვენ რა პრობლემაა? დღეს ვინ არის სამიზნე? ის ვინც ძველად თანამშრომლობდა უშრები სამსახურებთან, თუ ახალი მოთანამშრომლები, ეს უკვე ლუსტრაციის კანონი და გადის სამფარგლებიდან, მაგრამ იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის უშრების არქივების გახსნას ჩვენ არ მოვითხოვთ, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის უშრებასთან ვინც თანამშრომლობს, სხვა საკითხია. ის დაცული უნდა იყოს. ხშირად რომ უკანონობას ჩადენ, სხვა საკითხია, მაგრამ ის უნდა იყოს დაცული. ის უნდა იყოს დაცული. უცხო ქვეყნები ჩვენ არქივებს არ გაგვიხსნია. აქ არის თემა. თანამედროვე არქივებს არ გაგვიხსნია, აი ეხლა ვინც თანამშრომლობს ვერ გავიგებთ. ხო. არის ასეთი თემები, რომ ჯერ კიდევ არიან შემორჩენილი ადამიანები, მათ შორის ძველ უშიშროებასთან მოთანამშრომლე ადამიანები, რომლებიც შესაძლოა პოლიტიკურ პროცესში ღიად, ცხადად არ არიან ჩარეულები, მაგრამ მაგალითად მათ გარკვეული გავლენები აქვთ მედია სივრცეზე და ის კლიშეები, რომლებიც იქმნება და რომლებიც ვრცელდება ძალიან სერიოზულად და სწორედ ამის უკან, სწორედ რუსული რბილი ძალა შეიძლება მოიაზრებოდეს, კი არა, ცხადად მოიაზრება. შეგვიძლია ასეთი მაგალითები მოვიაზროთ, მე არ ვაპირებ რომ და მიხვდებით მე, მაგრამ დარწმუნებული ვარ, მაგრამ ამათ თითი გამოაშკარავება, რა ვიცი, მედიაში ყველა შეუძლია, აგენცად შეუძლია მედია საშუალება ქონდეს. არა, წეროს რა შეუძლია. მათ შორის პოლიტიკაში მონაწილეობა შეუძლია, ვთქვათ, იგივე აგენტს და იყო ასეთი ფორმა, თუ გახსოვთ თქვენ, რომ ის გაფრთხილებული იქნებოდა, რომ თქვენ შესახებ არსებობს დოსიე. თუ თქვენ აპირებთ, რომ მაინც შეაბიჯოთ პოლიტიკურ ასპარეზზე და იყაროთ მაგალითად კენჭი ამა თუ იმ თანამდებობაზე ან პარლამენტში, მაშინ თქვენ შესახებ ინფორმაცია გაცხადდება. თუ ეს ინფორმაცია გაცხადებულია და საზოგადოება მიცის, რომ ეს ადამიანი აი ამ დოსიეს მატარებელია, მაგრამ მაინც ირჩევენ, ეს უკვე საზოგადოების არჩევანია. შესაბამისად იგივე შეიძლება ითქვას მედიასთან. დოსიე არ არის, მე მგონი, აუცილებელი და საჭირო, თუნდაც მედია პერსონებზე. ეს კი, ეგ ხამ ანალიზი ძალიან ხშირად კეთდება პრორუსული მესიჯები მედიაში და ეს ძალიან ცხადია, პირდაპირ ჩანს, ხო? შეიძლება ვიღუყვება, რომ მაგალითად არ ვიცი, ამერიკაში ხშირჭამენ ან ევროპაში რყნიან ყველას. ხო, არის იგივე მესიჯები მედიაში. მითების დეტექტორი, რომ არსებობს მთელი რიგი ანალიტიკური, ასე ვთქვათ, მასალები არსებობს, მაგრამ ამავდროულად არსებობს, ასე ვთქვათ, ოფიციალური, აი მაგალითად უკრაინაში, სწორედ ბოლო პერიოდში, როდესაც რუსული გავლენა და რუსული ძალა იმდენად მომძლავრდა, რომ პრაქტიკულად ლამის უკრაინა შუაზე გახლიჩე, ხომ მოცემულობა ასეთია. უკრაინაში გვიან პერიოდში ამოქმედდა ეს ლუსტრაციის კანონი და ეს და ამის გავრცელება დაიწყო სხვადასხვა არამარტო პოლიტიკოსებზე, დაიწყო მოსამართლეებზე მაგალითად, დაიწყო პროკურორებზე, დაიწყო სხვადასხვა თანამდებობის პირებზე, რომლებიც რაიმე ტიპის გავლენას საზოგადო მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს იღებენ და ამ თავიანთი გადაწყვეტილებებს გარკვეულ გავლენას ახდენენ, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ და საზოგადოებრივ ცნობიერებაზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისითაც, რომ ჩვენ ჩვენს საბჭოთა მენტალობას
მარტო წარსულს კი არა და ისტორიას კი არა, საბჭოთა მენტალობას გავემიჯნოთ როგორმე. რაღაც არ არის დღეს ეს არქივები. რაღაცა დონეზე არის ხელმისაწვდომი, მაგალითად არქივები კვლევისაგანია. მე მაგალითად პოლიტიკა დაწყებული მაქვს ეს თემა, მაგრამ პოლიტიკაში ყოფნას რომ მოვრჩები, მე ძალიან მაინტერესებს და ძალიან სერიოზულად მინდა რომ ჩაუღრმავდე საბჭოთა პერიოდს. საბჭოთა პერიოდამდე მე-20 საუკუნის დასაწყის და საბჭოთა პერიოდს, იმიტომ რომ ეს ძალიან ვრცელი და მოუწურავი მასალა არის მისთვის. მაგრამ თანამედროვეობაში რა ეფექტს მოგცემს, ამაზე ვისაუბროთ? ეს მოგცემს ეფექტს, ნინო, ერთი ის რომ ჩვენ საბჭოთა მენტალობას ვემიჯნებით სერიოზულად. ახალგაზრდა თაობის სიმბოლური აქტი იქნება უფრო ვიდრე რა. არა, არის სიმბოლური აქტი, არის 2011 წლის ამბავი, რომელმაც მაგალითად საბჭოთა სიმბოლოების აკრძალვა მოიტანა, მაგრამ სამწუხაროდ ვერ იმუშავა. გამომდინარე იქედან, რომ პოლიტიკური ნების სიცხადე აღარ იყო, ამანაც ვეღარ იმუშავა, იმიტომ რომ რომელ ბაზრობაზეც არ უნდა გახვიდეთ, რომელიც ტურისტულ მიმომსახურების ზონას წარმოადგენს, სტალინის ბიუსტებით არის დადაჭედილი. ტიბატონა ტურისტების ამბავია, ტურისტებს უნდა და იყიდება ეს კი ლენინის კურსაბნევები და ოქტომბრელის ნიშნები. მაშინ კანონი არ უნდა გქონდეს, გამოდის რომ კანონი არ სრულდება, ხო? კანონში არის ჩანაწერი, რომ ასეთი ნივთები არ უნდა იყიდებოდეს, ასეთი სიმბოლიკის შემცველი პროდუქცია არ უნდა ჩნდებოდეს ბაზარზე. საბჭოთა კავშირი იყო ისტორია, პერიოდი იყო ჩვენი ისტორია. საინტერესოა მისი კვლევა, თუნდაც სიმბოლიკის კვლევა, ხო? რაღაცა შეიძლება კოლექციონერი იყოს საბჭოთა სიმბოლიკის. კოლექციონერება კოლექციონერობაც არსებობს, სტალინის სახლ-მუზეუმიც არსებობს და არავინ არაპირებს მის გაუქმებას, მაგრამ აი ის რომ შენი ქვეყნის ტურისტს ჩამოსულ შენი ქვეყნის სავიზიტო ბარათად სტალინის ბიუსტი ხვდება და ლენინის ოქტომბრელის ნიშანი, სრულიად სხვა რამეზე მეტყველებს და არ მეტყველებს იმაზე, რომ შენ ისტორიულ რარიტეტებს, რარიტეტი შეიძლება ესეთი თემა ცოტა უფრო პოზიტიურად ამჟღერი, აი ამ სიმბოლიკას აჩვენებს შენს უპირველეს სავიზიტო ბარათად. ეს მენტალობასაც ძალიან სერიოზულ პრობლემას უქმნის. ეს ძალიან სერიოზულ პრობლემას უქმნის. ისე თუ იყიდიან და წაიღებენ საზღვარგარეთ. არა, ჩვენ არა, იყიდონ და წაიღონ კი ბატონო. და თუ საბჭოთა კავშირისგან დარჩენილი რაღაცით თუნდაც აი ეს ყველაფერი მეტყველებს ნინო იმაზე და დამერწმუნებით ტურიზმის გაჩენის პირველ პერიოდში სულ სხვა ტიპის საქართველოს ჩვენება იყო თითქოს განზრახული ტურისტებისათვის. შემდგომ ეტაპზე ჩვენ მივიღეთ ისევ ის საქართველო, რომელიც საბჭოთა საქართველოს გავსი ქვეყანა. ჩვენ საზღვრავთ მას, რა შეიძლება აინტერესებს ტურისტს, რომელიც ჩამოდის ქვეყანაში და მისი ისტორია აინტერესებს. საბჭოთა წარსული არის განუყოფელი. კატეგორიულად არ გაგეთანხმები ამაში. მისი ისტორიის და ისიც აინტერესებს. არა, მე ისიც ხო ვერ დავანგრეთ სტალინური შენობებს თბილისში. ისიც სხვა, არა, შენობის მე საერთოდ სიმბოლიკის მოშლის წინააღმდეგიც ვიყავი. რა თქმა უნდა, არ უნდა იდგეს ლენინის და სტალინის ძეგლი ცენტრალურ მოედანზე, მაგრამ ის ხა თოიძის ნამუშევრები რომ უნდა იყოს სადღაც და ეს არ უნდა ნადგურდებოდეს, ეს სხვა თემაა. ამგვარი სიმბოლიკა იარსებებს, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, თანამედროვე საქართველო, 2020 წლის საქართველო, 21 საუკუნის საქართველო, რომ არ უნდა იყოს იმ სახის მაჩვენებელი, რომელ სახესაც ჩვენ ვაჩვენებთ, რომელი ქვეყნიდან ჩამოსული ტურისტებიც არ უნდა იყვნენ, იმიტომ რომ ტურიზმი მარტო ის ხო არ არის, რომ შენ ტურისტის ინტერესს ემსახურებდი. ტურიზმი პრობლემაზე ვისაუბროთ, რაც დღეს რეალურად არის. ეს პრობლემა ძალიან სერიოზული. ეს ურტყამს მენტალობას, ეს ურტყამს საქართველოს სახელმწიფოს პერსპექტივას, ამას აღიქვამს და ამას უყურებს მომავალი ჩვენი ახალგაზრდა თაობა, რომელიც ფიქრობს, რომ ეს არის საქართველო და ეს არ არის საქართველო. საქართველოს სრულიად სხვა რამეა და ამ საქართველოს ახალი სახის შექმნაზე ჩვენ ყველა უნდა ვმუშაობდეთ და ლუსტრაციის კანონიც ამის სამსახურში უნდა ჩავაყენოთ და საერთოდ ტურიზმის კონცეფციაც სწორედ ამის სამსახურში უნდა იყოს ჩაყენებული, რომ ახალი ძლიერი კარგი საქართველო ვაჩვენოთ და არა იმ რაღაცა წარსულში ჩარჩენილი და ჩაფრთხილებული ჩამოაყალიბოთ ფლუსტრაციის კანონს და რამდენად ეფექტური იქნება ის, თუმცა რეალობაში ორგანიზაციებთან აქტიურ თანამშრომლობას გეგმავთ. მოდი იმ პრობლემაზე ვისაუბროთ, რაც რეალობაში გვაქვს. აი მეორე დღეა უკვე საუბარია იმაზე, უნდა აიკრძალოს თუ არა პატრიოტთა ალიანსი და მაგალითად ევროპული საქართველოს ერთ-ერთმა ლიდერმა ელენე ხოშტარიამ შეიტანა პროკურატურაში განცხადება გამოძიების მოთხოვნით, ფინანსდება თუ არა პატრიოტთა ალიანსი რუსული ფულით. ირმა ინაშვილი ამბრალდებას უარყოფს, რომელიც გამოქვეყნდა ცენტრ დოსიეს ვებგვერდზე. ეს არის ხადარკოვსკის
ცენტრი, პლატფორმა, ონლაინ პლატფორმა, რომელიც გამოძიებებს ატარებს და იქ წერია, რომ პატრიოტ ალიანსის წინასარჩენო კამპანია $8.5 მილიონი დაფინანსდება და ფინანსდება უკვე ეს პროცესი დაწყებულა. იქ არ დევს დოკუმენტი. ის დოკუმენტი არც ერთი არ არის, რაც იქ დევს. ეს არის Word-ის ფაილები დასკანერებული. ერთია რამდენად ტოვებს განცდას ეს ყველაფერი, რომ მართლა შეესაბამება რეალობას, იმიტომ რომ ვიცით, ვისაც გამოცდილება გვაქვს მედიაში თუ პოლიტიკაში, რომ რაღაც გავს თუ არა სინამდვილეს. მაგრამ არაფრით ეს არ მტკიცდება. მოდით ჯერ ამაზე გვითხარით თქვენი შთაბეჭდილება და მერე ვისაუბროთ იმაზე, რა როგორ უნდა აღკვეთოთ რუსეთის ჩარევა ჩვენს პოლიტიკაში. ყველა ქვეყანა ცდილობს ამას, ხო? და მით უმეტეს რუსეთი საქართველოსთვის არის მტრული სახელმწიფო, რაც არ უნდა ჩვენთან იყოს ნაწილი საზოგადოებისთვისაც, აქვს პრორუსული განწყობები, მათი ჩარევა პოლიტიკაში, მოკლედ, სულაც რომ არ იყოს მტრული სახელმწიფო, არ არის სასურველი ჩარევა პოლიტიკაში და არჩევნებში იმ დოზით, რომ უცხო ქვეყანამ დააფინანსოს შენთან პოლიტიკური პარტია, რაღაცა პროპაგანდისტული საშუალებები და ასე შემდეგ. მოდით გითხარით ჯერ თქვენი აზრი პატრიოტთა ალიანსის ამბავთან დაკავშირებით. თავისთავად ეს ინფორმაცია ძალიან შემაშფოთებელია, რომ არსებობს გამოჩნდა ოფიციალურ გამოცემაში ასეთი რამ. მაგრამ გამომდინარე იქედან, რაც თქვენ თქვით და მეც ვიზიარებ, რომ ეს არ არის მტკიცებით ფორმაში მოწოდებული, შესაბამისად ჩვენ ვერ ვილაპარაკებთ მტკიცებით ფორმაზე. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ სწორედ პატრიოტთა ალიანსის უპირველეს ყოვლისა ინტერესში უნდა იყოს, რომ ამ საკითხზე შედგეს სერიოზული გამოძიება, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, ეს სერიოზული კომპრომატია, ხო, პოლიტიკური ძალისთვის, თუ რაიმე დამადასტურებელი შეიძლება არსებობდეს ამასთან დაკავშირებით. და თუ პოლიტიკურ ძალას უნდა რომ ეს კომპრომატის ალბათობა გააქარწლოს, გაანეიტრალოს, მაშინ უპირველეს ყოვლისა თვითონ უნდა ითხოვდნენ ღია საჯარო გამოძიებას ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მტრულ ქვეყანასთან, ოკუპანტ ქვეყანასთან ჯერ საერთოდ უცხო ქვეყნის ფულის მონაწილეობა ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში ძალიან პრობლემურია, მაგრამ ქვეყანასთან, რომელსაც ოკუპირებული აქვს შენი ქვეყნის 20%, რომელიც განაგრძობს საქართველოს სახელმწიფოებრივი განვითარების და ყველანაირი პერსპექტივის და ყველანაირი წინსვლის შეფერხებას, რითაც შეუძლია და როგორი მეთოდებითაც შეუძლია, რომელიც ახორციელებს მცოცავ ანექსიას და ჩვენ ყოველდღიურად ვხედავთ გაბმულ მავთულ ხლართებს და გატაცებულ ადამიანებს კონფლიქტის ზონებიდან, ამ ქვეყანასთან და მის პოლიტიკურ ძალებთან ან რაიმე ტიპის ძალებთან ამ ტიპის თანამშრომლობა, მე ვფიქრობ, ძალიან სერიოზული კომპრომატია. ამიტომ აკრძალვას რაც შეეხება, თქვენ იქნებოდით მომხრე ასე შორს წასulis და პატრიოტთა ალიანსის აკრძალვის ან საარჩევნო რეგისტრაციიდან მოხსნის საკითხის მხარდამჭერი? ძიების შემთხვევაში და ალბათ ასეთი გამოძიება სწრაფად უნდა ჩატარდეს, ეს ყველას ინტერესში უნდა იყოს, სახელმწიფოს ინტერესშიც უნდა იყოს, თავად პოლიტიკური ძალის ინტერესშიც უნდა იყოს და რაც მთავარია, ეს ამომრჩევლის ინტერესში უნდა იყოს და წეღანდელი ლუსტრაციის კანონის არ იყოს. მე არ ვიცი ახლა რამე ისეთი დადასტურდება თუ არა, რომ მართლაც აკრძალვამდე მივიდეს საქმე, მაგრამ თუ რაღაცა დოზით მაინც დასტურდება ეს ინფორმაცია, ამომრჩეველმა უნდა იცოდეს ამის თაობაზე და დაე ამომრჩეველმა გადაწყვიტოს თვითონ, რომ პოლიტიკურ ძალას, რომელიც შესაძლოა შემჩნეული იყოს მტრულ ქვეყანასთან და მტრულ ძალასთან ასეთ თანამშრომლობაში, მას მისცემს თუ არა ხმას. მე უპირობოდ ვარ გამოძიების მომხრე და გამოძიებისაგან გარკვეული სურათის დადებისა. იმედი მაქვს, რომ საგამოძიებო ორგანოები ამასთან დაკავშირებით სწრაფ გადაწყვეტილებებს მიიღებენ და აქ არ არის ბევრი, ასე ვთქვათ, რამ გამოსაძიებელი, წყარო არის ღია, ოფიციალური და მე ვფიქრობ ამ წყაროსთან ურთიერთობა. თუმცა არ მგონია, რომ ამ ცენტრმა დაასახელოს მისი წყარო ვინ იყო და ვინ მიაწოდა ეს ინფორმაციები. თუმცა გამომდინარე იქედან, რომ ეს არის ხადარკოვსკის დაფუძნებული ცენტრი, ანუ მეტნაკლებად დემოკრატიულ, ასე ვთქვათ, დემოკრატიულობა
ყველაზე პრეტენზიის მქონე, მაშინ შესაძლოა ჩავთვალოთ, რომ მათ გარკვეული ინფორმაცია უნდა გასცენ. თუმცა ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ასეთი დოკუმენტები, ასეთი სამუშაო დოკუმენტები ბეჭედ დარტყმული არ დგება, ხო? კი ბატონო, მაგრამ ეს არ არის ვიკილიქსი, რომელმაც შესაძლოა არ ხდება რაღაცა ბეჭდით დარტყმული ფინანსური დოკუმენტი. ყოველ შემთხვევაში გამოჩნდება მაინც გამოჩნდება პერსპექტიულია ეს გამოძიება თქვენი აზრით, დამტკიცება შეუძლებელია, იმიტომ რომ იქ არის ერთი ეპიზოდი, როდესაც ეს პოლიტექნოლოგია ამბობს, რომ აი აქვე წერს ანგარიშს, რომ აქვე უნდა მოხდეს ანგარიშის სწორება მოსკოვშივე იმ ჯგუფისთვის, ვინც წავა დაუშვა თბილისში სამუშაოდ არჩევნების პერიოდში, წინასაარჩევნო პერიოდში. ნუ შესაძლოა კვალი იყოს რაღაც მოსკოვში და საერთოდ ხელზე იღებდნენ ვიღაცეები თანხებს. რამდენად პერსპექტიულია საერთოდ ამ ტიპის გამოძიება, თუ უბრალოდ წინასაარჩევნო აჟიოტაჟი იქნება და მეტი არაფერი? წინასწართულია თქმა, რამდენად ასე ვთქვათ შედეგიანი და პერსპექტიული იქნება, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ნამდვილად ღირს ამის გაკეთება, კიდევ ვიმეორებ, ეს ძალიან მრავალმხრივ ინტერესს წარმოადგენს ქართული საზოგადოებისა და მაგალითად ახლა დღეს ბენ ჰოჯესის ასე ვთქვათ ინტერვიუზე დაყრდნობით გამოქვეყნდა ანალიტიკური წერილი, ხო? და იქაც არანაირი მტკიცებულებები არ არის მოცემული იმასთან დაკავშირებით, თუ რა ინტერესით გააჩერა საქართველოს ხელისუფლებამ ანაკლი სპორტი, რა ინტერესით გადავიდა. თუმცა არის გონივრული ეჭვი. არის გონივრული ეჭვი სტანდარტით. ინტერნეტზე დავასკვნოთ. ქსელები, როგორ აღმოჩნდა რუსული კომპანიის დაქვემდებარებაში და ასე შემდგომ, და რომ ეს ყველაფერი რუსული ძალის მომეტებული ინტერესით ასე ვთქვათ, აიხსნება და რომ ევროკავშირს და ამერიკის შეერთებულ შტატებს მოუწოდებს, რომ უფრო მეტი ყურადღება მიაქციონ საქართველოს, რომ იქაც არ მოხდეს ბელორუსიზაცია, ასე ვთქვათ, პროცესისა. და ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ყველანი ძალიან ფხიზლად ვიყოთ, იმიტომ რომ 2020 წელი შეიძლება ითქვას გეოპოლიტიკური გადალაგებების პერიოდი, შეიძლება აღმოჩნდეს და საქართველოს ძალიან სერიოზულად ჩვენზე მოახდენს ეს გავლენა. ჩვენზე შეიძლება მოახდინოს ცუდი გავლენა და შეიძლება მოახდინოს პირიქით კარგი გავლენა, იმიტომ რომ ასეთი გადალაგებები ხსნის შესაძლებლობების ფანჯრებს. დღეს შესაძლებლობების ფანჯრები არის გახსნილი და საქართველოს აუცილებლად უნდა გამოიყენოს ეს შესაძლებლობები და ამის გამოყენების ასე ვთქვათ, მთავარი ბერკეტი არის, რომ 2020 წლის შემოდგომაზე ხელისუფლების ცვლილება განხორციელდეს. ორი კითხვა მინდა მოვასწრო. ერთი, რუსეთს როგორ ფიქრობთ, ექნება რეალური გავლენა საქართველოს არჩევნებზე? ჩვენ შეგვიძლია საინფორმაციო ველი შევაფასოთ, რაც რუსეთს უკავია ჩვენთან. ეს არის ძირთად ონლაინ გამოცემები და ვთქვათ ობიექტივი სატელევიზიო არხი, სხვა სატელევიზიო არხებზე არ ვიცი ასეთი მნიშვნელოვანი გავლენა. კი, არის რაღაც ხუმრობთ ხოლმე ტელეიმედზეც კი, იმიტომ რომ ეს არის ოცნების ხარდამჭერი და სოციალ ქსელებში ამაზე ხშირად ხუმრობენ, რომ აი ეს არის რაღაც რუსეთის ხარდამჭერ ტელევიზია. თუმცა ასე მკაფიოდ ჩამოყალიბებული პრორუსული მესიჯების მატარებელი საეთერო მედიაში ნაკლებად არის, უფრო არის ონლაინ მედია და ეს ძალიან ადვილად ამოცნობადია, ვიღაცა შეიძლება მართლაც ახდენს გავლენას აი ეს მესიჯები, რაც მე ვთქვი, რომ დასავლეთი გურყვნის და ვთქვათ რაღაცა შეიძლება ბავშვები შევჭამოთ ერთ ჩვენიერ დღეს, მაგრამ როგორ გახვევენ თავს ათას უბედურებას და სიბინძურეს და ისე. მაგრამ არ არის ჩემი სუბიექტური აღქმით ისეთი ძლიერი და პოლიტიკურ ნაწილშიც არ არიან ისეთი გავლენიანი პრორუსული ჯგუფები და რუსეთზე პირდაპირ დამოკიდებული ჯგუფები. ერთია ანგარიშვალდებულებით მიბმული ჯგუფები, თუნდაც ფინანსური, და მეორეა რაღაცა რო სიმპათიზირებენ და ეფლირტავებიან რუსეთს, ხო? თქვენ როგორ აფასებთ? ნუ თუ არ ჩართულთ ქართულ ოცნებას, რომელსაც მაგის თქმა მინდოდა სწორედ, რომ რომელსაც რაღაცნაირად ამბობ დრო წარსულ დროში ვსაუბრობთ ხოლმე, თითქოს ის აღარ არის ხელისუფლება და აღარ იქნება ოქტომბრის მერე. არ ვიცი. მოკლედ, ოცნებად გავითვალისწინოთ მოდი და რუსეთის გავლენა ამ არჩევნებზე, ნუ ხა ოცნებაზე თუ ვილაპარაკებ, მაშინ უნდა ვთქვათ, რომ ბოლო 8 წელს რუსეთის გავლენა იყო დიდი დოზით. კი, მოდი თქვენი აზრი გითხარით, მოკლედ როგორ ხედავთ ამ სიტუაციას? მე გეტყვით ჩემს ასეთ დაკვირვებას, რომ
თუ პრორუსული ჩვენ კვლევები ვიცით ხომ თავის პოლიტიკური პროცესი თავის დახს ასვამს რა თქმა უნდა თუ წინა პერიოდში მაგალითად პროდასავლური განწყობები პრო ნატო განწყობა და ევროკავშირისადმი განწყობა კარდინალურად უფრო მაღალი იყო რაღაცა ნაწილი შესაძლო არა დრამატულად მაგრამ მაინც შემცირდა ხო და მე ფიქრობ რომ პრორუსულ ძალებს ცოტა მეტი რეიტინგი ექნებოდათ, არა გადამწყვეტი, მაგრამ ცოტა მეტი რეიტინგი ექნებოდათ, რო არ იყოს ქართული ოცნება. ქართული ოცნება შესაძლოა პირდაპირ ისინი არ ლაპარაკობენ პრორუსულ მესიჯებს და დეკლარირებულად ისინიც პროდასავლურები არიან. დანარჩენი ძალების პრორუსულ ძალების ამორჩევა ოცნებამ წაიყვანა, ვინაიდან ის მოიცავს თავის თავში და ბიძინა ივანიშვილი უფრო იტევს და უფრო ტევადია და უფრო რეალიზებულია, იმიტომ რომ ის ხელისუფლება ბაშია და შესაბამისად სახელისუფლებო ასე თავარი პროსული ძალა ოცნება იქნება ამარჩევნებზე და არა მაგალითად და მთავარი პრობლემა პრორუსული, ასე ვთქვათ, ხაზის გატარების და უფრო სწორად, აი, რბილი პრორუსული, იმიტომ რომ მაგალითად პირდაპირ ვერ არ ჩაშლილა, ხო? არ უთქვამთ, რომ ანაკლია ჩვენ არ გვინდა, მაგრამ ყველაფერი გააკეთეს, ყველაფერი გააკეთეს, დაწყებული ხაზარაძე და ჯაფარიძის, ასე ვთქვათ, საქმის, პოლიტიკური საქმის წამოწყებით, დამთავრებული გარკვეული სუბსიდირების არგაღებით, ფოთის პორტის ალტერნატიული პორტის დახმარებით და ასე შემდგომ ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ეს პროექტი არ შემდგარიყო. აი ასე ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ საქართველოს არ გადადგას მყარი და მკაფიო ნაბიჯები პროდასავლური კუთხით და არ იყოს უფრო აი მომთხოვნი, შემტევი, უფრო აქტიური ამ მიმართულებით. ანუ ჩვენ ვიყოთ პატარა სოფელი, ჩუმად წნარად არავის ზედმეტად თვალში არ მოხვდეთ. ეს იმას ნიშნავს, რომ ასეთ ვითარებაში ჩვენ ვართ რუსეთის კერძი. რუსეთისთვის განკუთვნილი ამ პოლიტიკით და აქედან გამომდინარე აი ეს რაღაცა ჩუმად მოხარშვის, ნელა მოხარშვის პოლიტიკა არის, მაგრამ წარსულში, იმიტომ თქვით რომ გვაქვს ეგეთი განცდა რომ ორი ვადა, ორი ვადა თოლმე წარსულში, სერიოზული ვადა არის და აი ძალიან კარგ და დინამიურ ხელისუფლებასაც გაუჭირდება ორი ვადის შემდგომ ახალ ვადაზე პრეტენზიის ქონა და მით უფრო ქართულ ოცნებას მე ვფიქრობ თუ მართლა ეხა COVID რაღაცა არ გამოვიგონეთ შემოდგომაზე, ფიქრობ რომ ქართულ ოცნებას ძალიან სერიოზული პრობლემები აქვს. რანაირი COVID-ით შეიძლება აიხსნას ამდენზე ჩაკეტილი ქვეყანა და ის რომ მაგალითად ბაღები გადაავადეს ოქტომბრის დასაწყისამდე და ის რომ გრძელვადიანი დამკვირვებლები მაგალითად ძალიან სერიოზული დაავადება ჩამოვიყვანთ აუცილებლად ჩარტერული რეისებით, მაგრამ ჩვენ ყველა ვიცით რომ ასე ჩარტერული რეისებზე აირაის გრძელვადიანი მისია უკვე ვიცით რომ ვეღარ ჩამოვიდეს ჩარტერულ რეისებზე ასე მოუყარო სხვადასხვა ქვეყნიდან დამკვირვებლებს თავი და ჩამოიყვანო პრაქტიკულად არარეალურია რაღაცა ძალიან პრობლემურია და ჩვენ ამიტომ მოვითხოვეთ როცა ჩვენ ვიცით რომ ისინი სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოდიან ამიტომ მოვითხოვეთ ჩვენ რომ საქართველოს ქვეყნიდან ჩარტერული რეისი არ ვიცი როგორ იქნება მონდომების შემთხვევაში ყველაფერი შეიძლება გაკეთდეს, მაგრამ ეს არ უნდა იყოს ის, რომ აი ვეღარ მოასწარით, აღარ გამოვიდა და ასე შემდგომ. ამიტომ დღევანდელი დღიდანვე არის დასაწყები აქტიური მუშაობა საქართველოს ხელისუფლებას ძალიან მკაფიოდ აქვს გაცნობიერებული, რომ დასავლეთი მას უყურებს გამადიდებელი შუშით და ის ძალიან თხილი იქნება. შესაბამისად არ ვიცი, შეიძლება დამკვირვებლებზე შექმნან ისეთი განცდა, რომ ისინი ძალიან მონდომებულები არიან, რომ ჩამოიყვანონ და შესაძლოა მართლაც მოინდომონ, რომ ჩამოიყვანონ. აი დღეს თალაკვაძემ განაცხადა, რომ ქართული ოცნება გამოდის ინიციატივით ამომრჩევლის იძულების დაშინების და ხმის მიცემის ფარულობის დარღვევის შემთხვევებზე სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა დაწესდეს და კოდექსში იქნება მითითებული, რომ მსგავსი დარღვევის შემთხვევაში პასუხისგებლობა დაეკისრება პირს. ეს ოპოზიციამ ძალიან აიგდო ეს ინიციატივა, კანონში ცვლილება არც ალბათ მოესწრება, ხო, არჩევნებამდე, მათ უკეთ იციან, რახან გამოვიდნენ ამ საკანონმდებლო ინიციატივით, მაგრამ ოპოზიცია ძალიან აგდებით შეხვდა სხვადასხვა ეპითეტებით შეამკვეს, ეს თქვეს რომ საზოგადოების მოტყუება და რომ ეს არ ნიშნავს სინამდვილეში და უტიფარი მცდელობა
თვალშინაცრის შეყრის და ასე შემდეგ. თქვენ როგორ აფასებთ ამ ინიციატივას? სხვა თუ შორის, ეს არ არის ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, უნიკალური ინიციატივა, რომელიც აი ქართულმა ოცნებამ თვითონ მოითხო. გახსოვთ, 8 მარტის შეთანხმების შემდგომ, როდესაც მსხვილ თემებზე მოხდა შეთანხმება, მაშინვე ითქვა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისაგან, რომ უმნიშვნელოვანესია, რომ საარჩევნო კოდექსში მთელ რიგ მიმართულებებზე და თემებზე შევთანხმდეთ და მათ შორის აი ეს ამორჩეველზე ზემოქმედების და დაშინების თემა იყო. ისე ვაცნობიერებს ოცნება, რომ მას ძალიან ძვირად დაუჯდება არჩევნების გაყალბება და ცდილობს, რომ წინასწარვე დაარწმუნოს ყველა შიგნით და გარეთ, რომ ის ამას არაპირებს. იქნებ ამასთან გვაქვს. რა ვიცი, კარგი მართლა არაპირებს და ეშინი, ამიტომ რომ ჩვენ ხო ვიცით, რომ მას ძალიან ძვირად დაუჯდება ყოველი გაყალბებული ხმა. ჩვენ ვიცით, მაგრამ სამხედრო ხელისუფლებებმა არ იციან. კარგი იქნება თუ იციან მაგას რა სჯობს, რომ ჩვენ მშვიდობიანად, აბსოლუტურად სამართლიანად დემოკრატიულ გარემოში ჩავატაროთ არჩევნები და კიდევ ერთხელ გავიმეოროთ და უკვე მივცეთ, ასე ვთქვათ, პრეცედენტული ძალა იმას, რომ არჩევნების გზით შეიცვალოს ხელისუფლება. ამაზე უკეთესი ნამდვილად ვერაფერს უსურვებდით, ვერც საკუთარ თავს და ვერც საკუთარ ქვეყანას, მაგრამ და რატომ ამბობთ მაშინ, რომ არაფერს არ ცვლის დღევანდელი ინიციატივა, არის ესეთი შეფასება, აქამდე სკეპსისი რატო ჩნდება? გულები შესაწერად ხდება ეს ყველაფერი და ასე შემდეგ. სკეპსისი ჩნდება იმის გამო, რომ თუ კი ვინმე ახორციელებს ამ აქ სულისკვეთება ისეთ რომ თითქოს ვინმე სხვა ახორციელებს ამომრჩეველზე ზეწოლას და ძალიან ბევრი, მაგალითად ლელოს შემთხვევაში ჩვენ უკვე ძალიან სერიოზული რაოდენობა დაგვიგროვდა და უახლოს ხანებში ვაპირებთ ჩვენ ამის გაცხადებას. სამწუხაროდ ისევ შიშის გამო ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს, რომ ვერ ვიტყვი ამის თაობაზე ხმამაღლა, მაგრამ არიან ისეთები, რომლებიც ამის თაობაზე იტყვიან. ეს გრძელდება, ეს ზეწოლა, ეს დაშინება და როდესაც ეს პროცესი მიდის და პარალელურად გამოდის ასეთი ინიციატივა მართველი ძალის წარმომადგენელთა მხრიდან, ეს იწვევს სკეფსის და უნდობლობას. იქნებ გამოსწორება უნდათ და ეს ინიციატივა კი არ არის კარგია და იქნებ ამორჩეულზე ზეწოლას ვინც დააპირებს და ჩვენ ვიცით, რომ ეს მუდმივად ხდება, ხო? შეშინდეს მერე ოცნების მიერვე მიღებული კანონის. ანუ წინასწარვე გადაუწუროთ. არა, ნუ გადაუწურავთ, ნუ გადაუწურავთ. სკეპსისი რატომ ჩნდება? მე ამას ვხსნი, თორემ თავისთავად კიდევ ვიმეორებ, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებიც ითხოვდნენ, რომ საარჩევნო კოდექსში ამ მიმართულებებით გარკვეული ცვლილებები შესულიყო. სამწუხაროდ ის სამუშაო ფორმატი უკვე ვეღარ გაწოდა ამასაც, რომ საარჩევნო კოდექსზეც გვემუშავა, თორემ საარჩევნო კოდექსის მიმართულებითაც ძალიან ბევრი ცვლილება იყო მოთხოვნილი და ინიცირებული და მაგალითად ჩვენი მხრიდან იყო ინიცირებული, მე ქალბატონ მაეკა ბესელიამ გაახმოვანა, თუ გახსოვთ თქვენ, რომ აი ტელეფონების შეტანის პრობლემა რომ არის, რომ კაბინაში უკანა ფარდა მაგალითად არ ყოფილიყო ჩამოფარებული, რომ ადამიანს გადაღებას როცა თხოვენ და შესაძლოა აი ამაში დარწმუნებას ცდილობს ქართული ოცნება, შესაძლოა ეს მცდელობა არის ხმის მიცემის ფარულობის დარღვევების შემთხვევებში, რომ მაგალითად ვერანუერ გაბედოს ყველაზე სპეციფიურ რეგიონებში, რომ ადამიანებს შეყვეს. ჩვენ ვიცით, ხო, რომ შეყვებიან ხოლმე. კი, რა თქმა უნდა, შეყვებიან და შეყოლის გარეშე არის, რომ როცა თხოვენ, რომ გადაუღე შენ შემოფაზო ნომერს და გამოიტანე და მაჩვენე და ასეთი განაგებია. და სანამ ამას მოსთხოვს ვიღაცა, ეცოდინება, რომ ეს სისხლის სამართლის წესით არის დასჯადი, იქნება ამან გუშველოს და არ ვიცი. კი, ბატონო, ისეც როგორ ჩანს, დასავლეთისთვის კეთდება, მაგრამ კარგია, ვიცით, რომ დასავლეთისთვის, დასავლეთი რომ არ იყოს და მათი, ასე ვთქვათ, აქტიური ჩართულობა რო არ ყოფილიყო, ჩვენ პროპორციულისაკენ ასე ვთქვათ, გადახრილი სისტემა არ გვექნებოდა დღეს და ცხადია ამან იმუშავა კარგი გაგებით და იქნებ იმუშაოს მართლაც. დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. ფიქრია ჩიხრაძე, ლელო საქართველოსთვის წევრი, სამგორის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი იყო ჩვენი სტუმარი. დაბრუნდებით რეკლამის შემდეგ ელისო კილაძესთან ერთად და ვისაუბრებთ ძალიან ბევრ დეტალზე.